You're clear to engage. Initials are Sierra Delta, over. Now we are in order to the field. Полу цели, цели с Украиной сам подрывал Украинан. Грузинский доброволец. Georgia will become a member of NATO. Of the actions of the Georgian soldiers. სხვადასხვა სოციალურ ქსელში სარკინიგზო ეშელონებზე განლაგებული მძიმე ტექნიკის კადრები ჯერ კიდევ მარტის ბოლოს გამოჩნდა. რუსეთის ფედერაციის მცხოვრებლების საკუთარ გადაღებულ ვიდეოებშივე კითხულობდნენ, თუ რატომ მიდიოდა დასავლეთის მიმართულებით ამ რაოდენობის ტექნიკა და ცოცხალი ძალა. Танки, бронетранспортеры, все направляется на юг. Страшно. Пасухи ყველასთვის მალევე გახდა ცნობილი. Донбасс мы не бросим. Მოსკოვმა ტოტალური მასშტაბის გადაადგილება ჯერ სწავლებას დააბრალა, აპრილის შუა რიცხვებში კი ევროპის კონტინენტზე დამატებითი ამერიკული კონტინგენტის გამოჩენას და რეგიონში ნატოს სწავლებებს, რომელიც თავდაცვის მინისტრის სერგეი შოიგუს განმარტებით საფრთხეს უქმნიდა რუსეთის უსაფრთხოებას. Сейчас американские войска перебрасываются из континентальных частей Северной Америки через Атлантику в Европу. Идет перемещение войск Европы к российским границам. Основные силы концентрируются в Причерноморском и Балтийском регионе. Всего рядом с нашей территорией сосредотачивается до 40 тысяч военнослужащих и 15 тысяч единиц вооружения и военной техники, в том числе стратегической авиации. Реагируя на угрожающую России военную деятельность Альянса, мы приняли соответствующие меры. В течение 3 недель две армии и 3 соединения воздушно-десантных войск были успешно переброшены на западные рубежи Российской Федерации в районы выполнения учебно-боевых задач. Войска показали полную готовность и способность выполнить задачи по обеспечению военной безопасности страны. Саболо ჯამში უკრაინის საზღვრებთან რუსეთმა მოახდინა დასავლეთის, ცენტრალური სამხრეთისა და ნაწილობრივ აღმოსავლეთის სამხედრო ოლქების 110,000 ქვეითის და ასობით ერთეული ჯავშან სატანკო და საარტილერიო ტექნიკის მობილიზება, რომელსაც კასპიის ზღვიდან შავ ზღვაში დონის არხის გავლით ფლოტილიის გადმოყვანაც დაემატა. გამოიკვეთა სამი ძირითადი მიმართულება: ოკუპირებული ყირიმი, რუსეთ-უკრაინის სასაზღვრო ზოლი და ბელარუსი. Ამ ყველაფერს ემატებოდა დონეცკისა და ლუგანსკის ოლქში არსებული ცოცხალი ძალა და ჯავშან ტექნიკა. არის საკუთრივ რუსეთის ძალები, რომელიც თავმოყრილია ოკუპირებულ ყირიმის ნახევარკუნძულზე და მეორე ნაწილი არის უკრაინა-რუსეთის საზღვარზე მობილიზებული. ამას ემატება ეგრეთ წოდებული დონეცკის და ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკების შეიარაღებული ძალები, რომლებიც საერთო ჯამში ქმნიან დაახლოებით 100,000-იან დიდ დაჯგუფებას, რომელიც ჰაერიდან მხარდაჭერის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საკმარისია სამხედრო ოპერაციის დასაწყებად. უკრაინელი სპეციალისტი ვოლოდიმირ კოპჩაკი თვლის, რომ ამ ნაბიჯებით კრემლი ცდილობს დაიბრუნოს მსოფლიოს გეოპოლიტიკურ თამაშში მთავარი აქტორის როლი, თუმცა მოსკოვს გარკვეულ რისკზე უწევს წასვლა. Если мы говорим о последней игре мускулами Кремля вокруг границ Украины и не только.
Თუ ჩვენ უკრაინის საზღვრებთან კრემლის უკანასკნელ კუნთების თამაშზე ვსაუბრობთ, ამას რამდენიმე მიზეზი აქვს. მე გამოვყოფდი შემდეგს. უხეშად რომ ვთქვათ, კიევი 2014 წლიდან სისტემურად უარს ამბობს კაპიტულაციაზე. ეს მკაფიოდ უნდა გავიგოთ. კრემლში დაინახეს გარკვეული იმედი ვოლოდიმირ ზელენსკის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, რომ მათი ლოგიკით პროცესი მკვდარი წერტილიდან დაიზრებოდა და უკრაინა საბოლოოდ გამოაცხადებდა კაპიტულაციას. რატომ ამბობს სიტყვა კაპიტულაციას? იმიტომ, რომ მხოლოდ ამ ფორმატში ხედავს კრემლი უკრაინასთან სამაულოდ კონფლიქტის მშვიდობიანი გზით დარეგულირებას. ესაა ჩემი აზრით მთავარი მიზეზი. მეორე მომენტია, რომ ეს მზადება კუნთების ეს თამაში უკავშირდება ვაშინგტონისა და პეკინის გლობალურ თამაშს, სადაც მოსკოვი ცდილობს იპოვოს თავისი ადგილი. პეკინი მზადაა მისცეს მათ ასეთი როლი, ხოლო მოსკოვი მზადაა დათანხმდეს ამ როლს თავისი ძალისმიერი ზემოქმედებით პოსტსაბჭოთა სივრცეში ჩინეთის ინტერესების გათვალისწინებით. ასე რომ ეს იყო ზემოქმედება არამხოლოდ კიევზე, არამედ ჩვენს პარტნიორ ამერიკის შეერთებულ შტატებზე. რა მივიღეთ აქედან? ჩვენ შეიძლება დავაკვირდეთ. არსებობდა მოსაზრება, რომ ერთმნიშვნელოვნად იქნებოდა შეჭრა, ერთმნიშვნელოვნად იქნებოდა ომი. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ რუსეთის ფედერაცია შეუძლია სამხედრო გზით ტერიტორიების მიერთება, თუმცა მათ ძალიან უჭირთ ტერიტორიის შემდგომი კონტროლი. იქ კარგად ესმით, რომ უკრაინული საზოგადოება მზადაა დაიცვას თავისი თავისუფლება და რომ ამ საზოგადოებას აქვს ამისი სურვილი იმაზე მეტად, ვიდრე რუსეთის სიღრმიდან წამოსულებს აქვს სურვილი პუტინის ახირებული სურვილებისთვის შეწირონ სიცოცხლე. ეს ყველაფერი გასაგებია მათთვის. ამიტომ ეს კუნთების თამაში კიევის და დასავლეთის შესაშინებლად დარჩება ასიმეტრიულ ნაბიჯებად. რაც შეეხება იმას, რომ ბევრმა ამოისუნთქა რუსეთის უკან გადადგმული ნაბიჯით, ეს ასე არაა. ბანალურ სამხედრო დონეზეც სწავლებებით შენიღბული გადაჯგუფება მოხდა ისე, რომ ჯარები დარჩნენ ყირიმში. დანარჩენმა ჯარმა დაიწყო დისლოკაციის ადგილის შეცვლა, თუმცა ისინი რჩებიან უკრაინის საზღვართან ძალიან ახლოს და არა თავიანთ რეალურ დისლოკაციის ადგილზე. ცალკე საკითხია ბელორუსის მიმართულება. ჩვენ დავაკვირდებით ყველაფერს, იმიტომ რომ წელს ტარდება ერთობლივი რუსულ-ბელორუსული სწავლება 2021. ასე რომ ეს პროცესი არაა დასრულებული კრემლის ლოგიკით და ამ პროცესს შეგვიძლია უწოდოთ ტყუილი შანტაჟი და პროვოკაცია. შანტაჟზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. ტყუილის დონე თუ შეამჩნიეთ ტოტალური მასშტაბისაა. რუსული პროპაგანდის მასშტაბების გათვალისწინებითაც კი. ამ ტყუილის ნაწილია თითქოს დონბასში იყვნენ თურქი ჯიჰადისტები. იყო ბმა ყარაბახის ომთანაც. კრემლს დიდი პრობლემები აქვს პროვოკაციის კუთხითაც. თუ ესკალაციას დაუშვებენ, მათ პროვოკაციის საკუთარი ვერსია პირველ რიგში ტყუილის სახით უნდა შესთავაზონ საკუთარ აუდიტორიას. ახალი кейსების მოგონება ახლა რთულია. ყველაფერს ისედაც ხდება. უკაცრავად, მაგრამ ამ სულელური რუსული პროპაგანდის უკვე ვორონეშიც კი არ შეერათ. ეს არის დღეს კრემლის მთავარი პრობლემა ჩემი აზრით. ის რომ ძალისმიერი მეთოდი გამოყენებული იქნება ზემოქმედების ბერკეტად კიევზე და დასავლეთზე, ეს ეჯგარეშია. კრემლში უყვარს საკრალური თარიღები. წინ 9 მაისია, აგვისტოში ჩვენ გვაქვს დამოუკიდებლობის 30 წლისთავი. ამ თარიღებს კრემლი აუცილებლად გამოიყენებს პროვოკაციისთვის, მინიმუმ ინფორმაციული ზეწოლისთვის. როგორია კიევის პასუხი? კიევი ნებისმიერ ესკალაციურ ნაბიჯზე დასავლეთის საერთაშორისო მხარდაჭერას მიიღებს. ნებისმიერი მხარდაჭერა იქნება ჩვენთვის კარგი, თუმცა ეს იქნება პოლიტიკური ბონუსი და არა ჩვენი პრობლემების გადაწყვეტა. თუმცა ამ მხარდაჭერის მოცულობაზე იქნება დამოკიდებული ის, რომ კიევმა შეძლოს ბრძოლა. Но опять же, объёмы этой помощи всегда будут в прямой зависимости от готовности Киева воевать. სამხედრო სვლის პარალელურად მალევე გააქტიურდა პოლიტიკური ვექტორიც. რუსეთმა პეტერბურგში დააკავა უკრაინელი დიპლომატი, მიზეზად კი მის მიერ სადაზვერვო ინფორმაციის მოპოვება დაასახელა. ამ ნაბიჯს მალევე უპასუხა კიევმაც. ერთ-ერთი პირველი ევროპული ქვეყანა, რომელმაც ამ მოვლენების პარალელურად რუსი დიპლომატები გააძევა, ჩეხეთი იყო. პრაღა მოსკოვი იარაღის საწყობის აფეთქებაში დაადანაშაულა. ჩეხეთის ამ ნაბიჯს მალევე მოჰყვა ჯაჭვური რეაქცია. რუსი დიპლომატები გააძევა იტალიამ, გერმანიამ, ბალტიისპირა ქვეყნებმა, ნიდერლანდებმა, სლოვაკეთმა და ბულგარეთმა. მთელი მსოფლიოსთვის არის ეს დიდი გამოწვევა და ამ ბრძოლის ნაწილი არის ის, თუნდაც დიპლომატიურ ფრონტზე, თუნდაც სადაზვერვო ორგანიზაციების ერთმანეთთან ქიშპობის ფონზე დიპლომატების გამოძევება. მოგეხსენებათ, რომ რუსეთმა დააკავა ყოველგვარი წესების დაცვის გარეშე, მაგალითად სანქტ-პეტერბურგში უკრაინის გენერალურ კონსულს, რაც არის ვენის კონვენციის უხეში დარღვევა, დიპლომატიური ხელშეუხებლობა იცავს მას. მართალია მალევე გაუშვეს, მაგრამ ეს დარღვევა არის. ისევე როგორც თქვათ,
ჩეხეთის მიერ რუსი დიპლომატების გაძევება, საპასუხოდ რუსეთმაც გააძევა ჩეხი დიპლომატები, იგივე ხდება შეერთებულ შტატებთან, იგივე ხდება პოლონეთთან, ანუ ჯერჯერობით რასაც ხედავთ, ეს არის ესკალაცია და ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ მიდის ესკალაციისკენ. რამდენად დაიწყება ან არ დაიწყება, ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, რასაც გითხარით და ყველაზე მთავარი ფაქტორი კი პრეზიდენტი პუტინი არის, რომელიც ერთადერთი ადამიანია რეალურად, რომელმაც იცის თუ დაიწყება, როდის დაიწყება და რა გეგმით წარიმართება. მიუხედავად ძლიერი პოლიტიკური მხარდაჭერისა, ვოლოდიმირ კოპჩაკის შეფასებით დასავლეთი კოლექტიური დახმარებისას არ არის ერთსულოვანი. Когда говорят коллективный Запад, надо прекрасно понимать, что он неоднороден. Есть Париж. Одесса ლაპარაკობენ დასავლეთის კოლექტიურ დახმარებაზე, უნდა გვახსოვდეს, რომ აქ არ არის ერთსულოვნება. პარიზი და ბერლინი ბოლო პერიოდში იქცევიან ბანალურად პუტინის ფერშტეინებივით. მიუხედავად 15000 უკრაინელის სიკვდილისა, ისინი მზად არიან განაგრძონ ეგრეთ წოდებული რეალ პოლიტიკა კრემლის რეჟიმთან. ამის ბევრი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ, მაგალითად, ჩრდილოეთის ნაკადი. მეორე მხარესაა ამერიკა, ბრიტანეთი და თურქეთი, რომლებიც არამხოლოდ სიტყვებით და ქაღალდებით, არამედ საქმით ეხმარებიან კიევს სხვადასხვა საქმეში, როგორც ძალის დემონსტრირებით, ასევე სამხედრო ტექნიკური მიმართულებებით. პოლიტიკურ მხარდაჭერაში გაერთიანებული ერების და ნატოს ბლოკის წევრებიდან გამოირჩევა პოლონეთი, რუმინეთი და ბალტიის ქვეყნები. დაუბრუნდებით ჩემს თეზის. საერთაშორისო კონსოლიდაცია პირდაპირ კავშირშია კიევის მზადყოფნასთან, რომ არ გამოაცხადოს კაპიტულაცია და იბრძოლოს საკუთარი თავისუფლებისთვის რუსული აგრესიის წინააღმდეგ. თუ უკრაინა მტკიცედ იდგება, ეს არის არამხოლოდ უკრაინის დაცვა, არამედ მინიმუმ აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის უსაფრთხოების დაცვა. რამდენად ბანალურადაც არ უნდა ჟღერდეს ეს. Украина, если выстоит, это уже защита не собственной Украины, но и как минимум Восточной и Центральной Европы. Раши шჭირდება რუსეთს ეს ყველაფერი. სპეციალისტების შეფასებით მოსკოვს რამდენიმე მიზანი აქვს. მთავარია რა პოლიტიკურ ან სამხედრო ფასს გადაიხდის თავისი სტრატეგიული ინტერესების მიღწევაში კრემლი. აქ მთავარი არის რუსეთი მიაღწევს თუ არა მიზანს ამ სამხედრო ესკალაციის გარეშე და ჩვენ ხედავთ არნახულ ზეწოლას უკრაინაზე სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის გავლენა მოახდინოს უკრაინის საგარეო პოლიტიკაზე, მათ შორის შეუშალოს დასავლური ინტეგრაციას უკრაინის და მათ შორის იგივე ყირიმთან დაკავშირებით მოხსენებად ყირიმში წყლის პრობლემა და რუსეთს სურს, რომ უკრაინამ მიაწოდოს ეს წყალი. მოკლედ ძალიან ბევრი ფაქტორი არის, რისი გათვალისწინებაც აუცილებელი იქნება იმისთვის, რომ თქვათ გავიგოთ, რა შეიძლება მოყვეს. რეალურად ახლა იქ მიწაც არ არის გამომშრალი იმისთვის, რომ მძიმე სამხედრო ტექნიკამ იმუშაოს. დიდი ალბათობით ელოდებიან ამას და თუ დაიწყება საბრძოლო მოქმედებები, ეს უფრო ზაფხულისკენ ალბათ იქნება, როდესაც ამინდებიც ხელშეუწყობს. Это дежурная фраза для внешней аудитории прежде всего. Вот, конечно, ეს ყველაფერი ბოლომდე არ შეესაბამება რეალობას. ეს არის შიდა აუდიტორიაზე გათვლილი ფრაზა პირველ რიგში. რა თქმა უნდა, მასშტაბებით ეს მანევრები აღემატებოდა სტავლებებს. ამისთვის დაიხარჯა ფინანსური რესურსები, მიუხედავად იმისა, შეძლეს თუ არა მათ მიზნის მიღწევა. კუნთების ეს ბანალური თამაში, ისევე როგორც ის, რომ თითქოს მათ ახლა უკან დაიხიეს, არ შეესაბამება რეალობას. ბანალურია ოპერატიულ ტაქტიკური გეგმაც. ქვედანაყოფების ნაწილები ამ დრომდე რჩებიან ოკუპირებულ ყირიმში. ეს არის საზღვაო სადესანტო ოპერაციების პერსპექტივა, რომელიც საფრთხეს უქმნის უკრაინას. ქვედანაყოფების ნაწილები რჩებიან უკრაინის საზღვრებთან ახლოს. კი მათ უკან დაიხიეს, თუმცა არ წასულან მაგალითად ვორონეში და ასე შემდეგ. მე არ მინდა დავღალო მაყურებელი ამ ქვედანაყოფების სახელების და ნომრების ჩამონათვალებით, თუმცა დამიჯერეთ, ეს ასეა. კიევისთვის ცალკე საფრთხეა ბელორუსის მიმართულება, სადაც ისინი შემოდგომაზე სწავლებებს ატარებენ ლუკაშენკოს რეჟიმთან ერთად. როგორ რეაგირებს ამ ყველაფერზე კიევი? ჩვენ შეგვიძლია დავკვირვებოდით ამას აქტივობების საინფორმაციო მიმართულებითაც. მედია სეგმენტიდან მუშაობდა რუსული მეხუთე კოლონა, რომელიც სამცხაროდ ჯერ კიდევ კომფორტულად გრძნობს თავს უკრაინაში. მათ შეიმუშავეს რეფლექსიური მართვა, რომ კიევზე მოეხდინათ საინფორმაციო ზეწოლა, თუმცა მათ არაფერი გამოუვიდათ. რადგან უკრაინის შესაბამისი სამინისტროები და უწყებები მშვიდად და არასაჯაროდ მუშაობდნენ ყოველგვარი პანიკის გარეშე. სამხედრო და სამოქალაქო საზოგადოება მზად იყო თავდაცვისთვის ყველაზე ესკალაციური სცენარის შემთხვევაშიც კი. И гражданское общество готовы были защищаться в случае самого эскалационного сценария.
ის რომ ახალი ომის რისკები არსებობს, ეს კარგად ესმის კიევს და მის მოკავშირეებს. სერგეი შოიგუს განცხადება, რომ რუსეთმა სწავლებები დაასრულა და ჯარები თავისი დისლოკაციის ადგილას ბრუნდებიან, მათთვის მყარი არგუმენტი არაა. ვინ-ვინ და ცივილიზებულმა სამყარომ კარგად იცის, რა ძალა და ფასი აქვს მოსკოვის სიტყვას ან ხელმოწერილ დოკუმენტს.